ლევან, აი ამ საზოგადოებაში, ამ თქვენი ოცნების საზოგადოებაში, თავიდანაც ესე დავიწყე. სად არის ადგილი მაგალითად ჩვენი არაქრისტიანი ან არაეთნიკური ქართველების, ჩვენი ძმების, ჩვენი თანამემამულეების? რა როლი უნდა შეასრულონ მათ? ეს ჩვენი ბედნიერება და ჩვენი სილამაზეა. ქართული კულტურა წარმოუდგენელია სხვა ეროვნების და სხვა სარწმუნოების, ადამიანების, როგორც აი ულამაზესი მარგალიტების გარეშე. მე ვერ წარმომიდგენია, ვერც თბილისი და ვერც საქართველო ჩვენი ცივილიზაციის მთლიანობა, ჩვენი აზერბაიჯანი ძმების, სომეხი ძმების, ბერძენი ძმების, რუსი, უკრაინელი, ებრაელი ძმების გარეშე. ანუ ქართველობა იმდენად შორს არის ფაშისტობისაგან, ნაცისტობისაგან და ექსკლუზიური აი რაღაც რიგორისტული პიურიზმისაგან, იმდენად შემწყნარებელია და იმდენად გულში ჩამხუტებელია, რომ ამ ეროვნებების წარმომადგენლებმაც, რომლებიც საუკუნეების მანძილზე ჩვენთან ერთად ცხოვრობენ, იციან, რომ რაღაცა დამატებით პეწს, სილამაზეს და ელფერს იძენენ ქართული კულტურის სინამდვილეში. აი როგორც ქართულ მიწაზე გადმორგული პომიდორი უხეში შედარება, შეიძლება ან კარტოფილი, ან ნებისმიერი უცხოური ხილი, უფრო გემრიელი ხდება საქართველოში თუ გაიზარდა. ესე არის ეს ხალხებიც, რომლებიც საქართველოში ცხოვრობენ. აი ჩემთვის არაერთხელ უთქვიათ ამ ეროვნებების წარმომადგენლებს, რომ აი თქვენთან ცხოვრები ჩვენები რო არიან, ისეთი მაინც არავინ არ არის. ანუ ისინი რაღაცას ისრუტავენ, იძენენ და ჩვენს გძენენ თავიანთი მხრიდან. ამიტომ ჩვენ არავისგან არაფერი არ გვესწავლება. ჩვენთვის საყვარელი ვეფხისტყაოსანი ისე დაწერა იმ კოსმიურმა გენიოსმა, რომ ერთხელ არ უხსენებია არც ქრისტიანობა და არც ქართველობა. და ჩვენი საყვარელი გმირების სახელები, ვისაც ჩვენ შვილებს ვარქმევთ, არაბების და ინდუსების სახელებია: ტარიელი და ავთანდილი და ასე შემდეგ. და ვინ რა უნდა გვასწავლოს, იმან რა ქვია, დასავლეთმა, ჩვენ უნდა გვასწავლოს შემწყნარებლობა, იმ დასავლეთმა, რომელმაც ადრეულ შუა საუკუნეებში დააბრუნა მონობა ვენეციის რესპუბლიკაში და მერე ამერიკაში გადაიტანა ის ახალი სამყარო. მაგათმა უნდა გვასწავლონ ჩვენ შემწყნარებლობა, სადაც აგერ ჯერ კიდე ცოცხალია ხალხი, ვისაც უწევდა ავტობუსის უკანა რიგში დაჯდომა კანის პერის გამო. რა სისულელეა! ჩვენ ვართ განსახიერება. მე მახსოვს ერთხელ სტუმრად ვიყავით ისრაელის ლეგენდარულ პრეზიდენტთან, შიმონ პერესთან, ვახლდი მის უწმინდესობას, ჩვენს დიდებულ პატრიარქს, და პერესმა უთხრა ჩვენს პატრიარქს, რომ ჩვენი აზრითო, ებრაელების აზრითო, კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე არა ანტისემიტური ქვეყანა თქვენ ხართო. და აქედან გამომდინარე ეს იმიჯი, რომელსაც ეს ქაჯი ლიბერალები ცდილობენ პატრიოტებს შეგვიქნან, რომ თურმე ჩვენ ფაშისტები ვართ. ფაშისტები ეგენე არიან. თუ არ ეთანხმები რამეში მათ დოქტრინას, არც კი მოგისმენენ. აი შეხედეთ მაგალითად ინტერნეტში დისკუსიას. თქვათ, ეროვნული აზროვნების, ტრადიციული აზროვნების ადამიანი კი ჩვენთანაც არის, რომ ვიღაც იგინება, რაღაცას უხსნის მაინც და იქიდან მოდის უბრალოდ კანალიზაციური ნაკადი ვილ სიტყვაობისა. იმ შემთხვევაში თუ შენ არ ეთანხმები მათ. და აქედან გამომდინარე, ჩვენი კულტურა პრინციპში წარმოუდგენელი არის აი ამ თაიგულის გარეშე. ეს არის ქართული კულტურა. რა თქმა უნდა, მის ხერხემალს, მის მაჟორიტეტს, მის უმრავლესობას წარმოადგენს ის საოცარი პალიტრა, რასაც ქართული კუთხურობა ქვია, და ეგეც ნუ მოგვიშალოს ღმერთმა და ეგეც აღსადგენი გვაქვს. პრაქტიკულად ხევსურობა აღარ შეკრჩა, ხო? და აღარ დავასახელებ კიდე თუშეთში თითქმის დაიცალა. ეგ მიზანმიმართული პოლიტიკით და სპეციალური პროგრამებით გვაქვს აღსადგენი, მაგრამ რა მოგვიშლის ამერიმერს და კახელს და ქართლს და ასე შემდეგ. და ეს არის, ასე ვთქვათ, უმრავლესობა ამ თაიგულის. ამარა ეს თაიგული თავის სრულ ყოფილებას, სრულ ქმნილებას ვერასდროს ვერ მიაღწევს
იმის გარეშე, რომ გააგრძელოს ცხოვრება აი ამ ტრადიციულ ეროვნებებთან ერთად, რომლებიც ასე მდიდრდებიან და ასე გვამდიდრებენ ჩვენ თავიანთი ჩვენ ერთად ცხოვრებით. ამიტომ აი ეს რაღაც გზავნილები, რომ თურმე ჩვენ პატრიოტები ისინი ვართ, რა ქვია, მოწინააღმდეგეები ვართ სხვა ეროვნების და სხვა სარწმუნოების ადამიანებისა, ეს მაგათმა მოუყვენ, თქვათ, იმ გაუნათლებელ ადამიანებს, ვისაც მათი ჯერა და ჩვენსერს მაგისი არ ჯერა. ჩვენიერი არის ოდითგანვე ალბათ ყველაზე შემწყნარებელი ცივილიზაციის და კულტურის მატარებელი ერი თელს დედამიწაზე.